ამ კომენტარის საფუძველზე ასეთი კითხვა მაქვს თქვენთან ტრეიდერებთან, რომლებიც ყოველდღიურად ვაჭრობთ, იყენებთ ტექნიკურ ანალიზს, მაინტერესებთ თუ შეგიძლიათ მითხრათ, რამდენ პროცენტიანი სიზუსტით შეგიძლიათ განსაზღვროთ თვის რომელ რიცხვში ან პერიოდში იქნება ყველაზე დაბალი ფასი ბიტკოინის და რამდენი იქნება ეს ფასი, აი რამდენ პროცენტიანი სიზუსტით საზღვრობთ მაგას. მე არ ვარ პროფესიონალი ტრეიდერი, ხშირად მეხსენებია ჩემ ვიდეოებში, მაგრამ მაინც ვრჩები ჩემ აზრზე, ჩვეულებრივი ადამიანისთვის, რომელსაც არ შეუძლია ტექნიკური ანალიზის კეთება და არც აკვირდება ყოველდღიურად ბაზარს, მისთვის DCA ბევრად მომგებიანი სტრატეგია იქნება გრძელ ვადაში, ვიდრე რაღაცაზე დალოდება, რომელიც დიდი ალბათობით გამართლებაზე იქნება, იმიტომ რომ თუ ადამიანი ვერ აკეთებს ტექნიკურ ანალიზს და არც ბაზარს აკვირდება, შემდეგ უკვე ის გამართლების ელემენტები შემოდის მანდ. მაგრამ თქვენ თუ შეგიძლიათ ტრეიდერებმა მითხრათ, მაინც რა არის იმის ალბათობა, რომ განსაზღვროთ, როდის იქნება ეს იდეალური მომენტი თვის განმავლობაში. მადლობა წინასწარ.